12,497 ლარი ის თანხაა, რომელიც ხაშურელმა არჩილ ლაცაბიძემ სატელევიზიო ლოტოში მოიგო. ლაცაბიძესთან ერთად 2 თებერვალს იგივე თანხა კიდევ 6 გამარჯვებულს ხვდა წილად. დღეს საქართველოს ლატარიის კომპანიამ გამარჯვებულს საბანკო ჩეკი ხაშურში ჩაუტანა, რის შემდეგაც ბილეთების გაყიდვის ის წერტილი მოინახულა, სადაც ლაცაბიძემ მომგებიანი ლოტოს ბილეთი შეიძინა. მე ვზადები ჯეკპოტი. ისე ვარ ცენტი რიცხვები. რაღაც განსაკუთრებული არც დაბადების თარიღებია და არაფერი ისეთი. უბრალოდ შევარჩიე რა, ერთიანები, კენტი რიცხვები და ერთიანებზე ავაწე. ანუ ხო და გავიმარჯვე რა, მოვიგე. ეს მოგება ჩემ ძმამ, რომელმაც მოიგო, არის მოულოდნელი ოჯახისათვის, არის ძალიან დიდი ბედნიერება და სიხარული. რა ვიცი, ყველას ვუსურვებ, რომ ეყიდოთ და მოეგოთ. მიულოცეთ ბატონ არჩილ ლაცაბიძეს, რომელმაც ხაშურში შეიძინა იღბლიანი ბილეთი და მოიგო ეს თანხა. ლოტო უკვე გადავიდა კვირაში ორჯერ გათამაშებაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველ სამშაბათსა და პარასკევს, 10 რომ დააკლდება 10 წუთი, პირდაპირ ეთერში გადაიცემა გათამაშება და პარასკევის ჯეკპოტი შეადგენს 777 777 ლარს და დიდი სურვილი გაქვს, რომ მალე გამოვლინდება ამ იღბლიანი ბილეთის მფლობელი.